მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება წინა საახალწლო დღეებია და რა თქმა უნდა ისევ და ისევ მომავალ ახალ წელს დაეთმობა ჩვენი საუბრები. ნახოთ რა ახალი პერიოდი იწყება, ახალი ამბების წელი, ახალი მოვლენების წელი, ხო? ნახოთ აბა. Როგორი წელი იქნება და რა მოაქვს ამ წელს თქვენს ცხოვრებაში? Რითი იქნება აღსანიშნავი? ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ნახოთ, როგორ ხედავს, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ და განიმჭოლეთ პოზიტივით, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ ახალი წელი იქნება, აი ახალი, კარგი, პოზიტიური სიახლეების წელი და ყველაფერი ცუდი ჩაბარდეს წარსულს, ხო? აი ასეთი შეგრძნებებით განიმშვალეთ. Და რა თქმა უნდა, ჩვენი აი პიროვნული განვითარებიდან უნდა დავიწყოთ ეს ყველაფერი, ჩვენი ვეაზროვნებიდან. Ვეცადოთ, რომ ჩვენი აზრები იყოს პოზიტიური, კეთილად განწყობილი, სულ წარმატებისკენ და წინსვლისკენ. გესმით, აი მომართულები უნდა ვიყოთ აი წარმატებისკენ, წინსვლისკენ, კეთილდღეობისკენ. Და არავითარ შემთხვევაში ეგოიზმი, არავითარ შემთხვევაში ეგოიზმი, გავხდეთ ქველმოქმედები, ემპათიას დავუთმოთ, რომ იყვნენ დიდი ადგილი ჩვენს გულში, ვიყოთ შემბრალებლები, ვიზრუნოთ სხვებზედაც და იცით რა არის სამყარო, ამას დაგვინახავს და ასე ვთქვათ, საჩუქრებს და ბონუსებს გამოგვიგზავნის და ამას თქვენ დაინახავთ. აი ნახეთ, ჩანს აქ სიტუაცია, როცა მღელვარე მდგომარეობიდან ადამიანი გადადის მშვიდობიან მხარეს, ხო? მშვიდობიანობა იწყება უკვე თქვენ ცხოვრებაში და ეს მშვიდობიანობა იქნება მომავალ წელს ყოველ მხრივ, ყველა ასპექტით. მოლოდინის რეჟიმი ჩანს, ნახეთ, კვერთხების რაინდი ჩანს აქ, რომ თქვენი მიზანი, აი რაღაცა გაქვთ, გესმით, გეგმაში, უნდა გაკეთდეს ეს, ჩაფიქრებული გაქვთ, რაღაცა სიახლეების იმედი გაქვთ, მაგრამ პირველ რიგში თქვენ საფუძველზე იფიქრეთ, რაღაცა უშლის ხელს, აი ეს უნდა მოაწესრიგოთ თქვენ, რაზედაც გახართ, ჯერ ეს მოაწესრიგეთ და აი ეს თქვენი გეგმებიც შემდეგ განხორციელდება. ამისთვის არის თქვენი, როი თქვენ მზადება. Ხართ ამისთვის მზად. Აბა ნახოთ, წარსული, წარსულიდან რა მოდის კიდევ ინერციით. Ну, აქ თქვენ ჩანხართ ინტუიციური, თეთრი და შავი ძალები, კი ბატონო, ყოველ ჩვენთაგანში არის თეთრი და შავი ძალები. თქვენი წინადგრძნობა, აგრეთვე სწავლა, წინაპლანზე რაღაცა სწავლა წამოწეულია, წინაპლანზე ძალიან კარგია. Სწავლა აუცილებლად იმას არ გულისხმობ, რომ რაღაცა საგანი ისწავლო. Სწავლა არის ყოველი დღე, ყოველი რაღაციდან ჩვენ ვსწავლობთ რაღაცას, ყოველი განსაცდელიდან, ყოველი გამოცდილებიდან ჩვენ ვსწავლობთ, ვითარდებით, ვიზრდებით, ხო? ნახოთ აბა, წარსული კიდევ რითია აღსანიშნავი? წარსული არის აღსანიშნავი, ნახეთ კიდევ რითი, ორიანის კვერთხები ჩანს. Რაღაცა მცდელობა იყო წარსულში, რაც არ გამოგივიდათ, მაგრამ აბა ვნახოთ, ნახოთ აბა, დიახ, აი აქ ჩანს ესე იგი წარსულის, აი აქაც მეორე არკანი გამოწვე მისთანა, რომელიც წარსულზე, წარსულის მოწესრიგებაზე მიგითითებთ, გესმით, რაღაცა, ან თქვენი აზროვნება, თქვენი აზრები, თქვენი მიდგომები უნდა შეცვალოთ რაღაცა კონკრეტული სიტუაციების მიმართ. წინააღმდეგ შემთხვევაში შეგექმნებათ ბარიერი. აი აქ ჩანს ორი კვერთხი, ერთი რომელიც დამაგრებულია ლენტით, ეს იმას ნიშნავს, რომ ენერგეტიკა არ არის ჯანმრთელი, არ არის ჯანსაღი, რაღაცა სიტუაცია რაც არის დაწყებული, ის არ არის, იქ არ არის ის ჯანსაღი. ეს გიშლით ხელს წინ ჯანსაღი ნაბიჯების გადადგმაში. აბა შევხედოთ. შემდეგ კიდევ რა მოდის წარსულიდან? წარსულში იყო კიდევ მცდელობა, ნახეთ, ნახეთ, იყო მცდელობა და ეს მოდის ზუსტად. ინერციით მოდის, რაც გიწვალიათ თქვენ წარსულში, აი დიდი ძალისხმევა, დიდი ენერგია ჩაგიტვიათ რაღაცა საქმეში. მისი ასრულების პერსპექტივა ჩანს მომავალ წელს, ანუ ახალ დამდეგ წელს. დიდი პერსპექტივა. თან ამავე დროს გაითვალისწინეთ, მარტო იმაზე კი ვფიქრობთ, რომ
ara mi vaxtze chems chanabiks autsibot unda mi vaxtze ama vdrus gaitvalisne tsqalkhesha dinebebi romelits tsarmatebis paralelurat qovltis aris kholme piradi urtiertobis drodatga piradi urtiertoba ki batono rats daqebulia ukve urtiertoba es urtiertoba daqebulia da modis ekhlats gadmodis misi survili misi dainteresseba tkens mimart zalyan didi dainteresseba gdznobebi მაგრამ როგორი გრძნობები აიცით ჯერჯერობით ამ ეტაპზე მოსწონხართ როგორც საწინააღმდეგო სქესი რაღაც აი ესეთი მოწონება ჩანს ძალიან დიდი იცის მოკლედ რომ თქვენ ხართ მისი რჩეული თქვენს გარდა სხვა მისთვის არავინ არ არსებობს და ასე შემდეგ აბა ნახოთ რა განვითარება ექნება მომავალ წელს ამ ურთიერთობას ექნება ნელი განვითარება რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში თუ თქვენ ამას მოისურვებთ თუ თქვენი სურვილი იქნება თუ თქვენი სურვილი იქნება ამ აი ამ ურთიერთობას ექნება ძალიან კარგი ნუ დაგვირგვინება ასე ვთქვათ იმიტომ რომ აქ ჩანს ცისკრის ვარსკვლავი და ეს უკვე ძალიან კარგია გასხივოსნება გაბწყინება გაბედნიერება მაგრამ რაღაცა უნდა მოწესრიგდეს თითქოს შეიძლება ურთიერთგაცნობის პერიოდია ნუ რაღაცა ბარიერები უნდა გადაილახოს რაღაცა პრობლემები გიშლით ხელს, მაგრამ ამას ჭირდება რაღაცა დრო, იცით? და თქვენ შეგიძლიათ ეს. რამდენად შეგიძლიათ აბა ეს ნახოთ. აქ ჩანს გრძნობები. გრძნობები, როცა ერთი ადამიანი მეორეს თავაზობს სიყვარულს. მე მგონი აი ამ წვილში, აი თქვენსა და მას შორს რომელიღაცა მხარეს არის სიყვარული სისუსტე. არ არის ესეთ დონეზე სიყვარული. აი ეს უშლის ხელს. ეს უშლის ხელს თუ თქვენი პარტნიორი არის ღირსეული ადამიანი, ნუ იტყვით მასზე უარს, ნუ იტყვით გრძნობებზე უარს, იმიტომ რომ უყვარდეთ ეს ყოველნაბიჯზე არ ხდება, რომ ადამიანს გულწრფელად უყვარდეთ. ამიტომ სიყვარულს ხელს ნუკრავთ. მე მაინტერესებს ახლა იღბლიანობა ზოგადად პირად ურთიერთობაში მომავალი წლის პირად ურთიერთობაში იღბლიანობა. იღბლიანობა პირად ურთიერთობაში მომავალი წლისთვის. იღბლიანობა პირად ურთიერთობაში მომავალი წლის. გაითვალისწინეთ ვიღაც ასაკოვანი ქალი უშლის ხელს ამ ურთიერთობას, თუმცა თქვენი პარტნიორი თქვენს მხარეს არის და თქვენი პარტნიორი გვერდით გიდგათ, რომ ერთად გადაიაროთ აი ეს რაღაცა ბარიერები. ასე რომ თქვენ მარტო არ ხართ ამ გზაზე, თქვენთან ერთად თქვენი პარტნიორი და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, ის ბევრ ამას გადაგალახინებს თქვენ. რაც შეეხება შუაში ნახეთ თქვენგან რა მოდის. ტუზის მონეტები, ეს არის ბედნიერება, რომელიც ანეიტრალებს აი ამ ნეგატივს, რაც ამ ქალბატონიდან მოდის. ნახეთ გზაც ჩანს ბედნიერებისკენ, გზა გაკვალული, ხო? რაღაცა სიმაღლეების დაპყრობისკენ. რაღაც აი ესეთი არკანები ამბობიდა სამი არკანი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. მოდით ნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ნახოთ როგორ ხედავს აბა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსების საკითხი. როგორ განვითარდება მომავალ წელს, რა მთავრდება მოლოდინის რეჟიმი, თქვენი სურვილი, რომ რაც შეიძლება მალე ამოხვიდეთ აი ამ რაღაცა გაურკვევლობიდან, რაც თქვენ ფინანსურ სფეროში არსებობს და ეს მოხდება კიდევაც. აბა ვნახოთ მომავალი წელი რითი იქნება. ო რა სასწაულია. ნახეთ მონეტების მეფე ამოვიდა. Ну ту мамакацები მისმენენ მათვის განსაკუთრებით პირდაპირი მნიშვნელობით ამოვიდა. მამაკაცია ხო, მეფეა. მონეტა უჭირავს ხელში და მთლიანად მონეტებშია. ეს მეტყველებს ეს არკანი მეტყველებს ამ პიროვნების წარმატებაზე, სიუხვეზე, ბარაქაზე, აგრეთვე დაოჯახებაზე თქვენ წარმოიდგინეთ. ეს კაცი არის შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი როგორც мама და ამავე დროს შვილის თქვენ წარმოიდგინეთ თავისი მშობლებისთვის. შესანიშნავი არკანია ეს განსაკუთრებით მამაკაცებისთვის.
და ქალებთან მიმართებაშიც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზოგადად დავსვის შეკითხვა, როგორ გაგიმართლებთ მომავალ წელს, რა აი ეს რა სიმაღლეები იქნება. Რა სიმაღლეები იქნება, ყველაფერი ცუდი წარსულში დარჩება. Da, ოცნებებიც წარსულში დატოვეთ, იმიტომ რომ აი აქ ჩანს ოცნებების არკანი, რომელიც არის ამოდრიალებული. ოცნებები მომავალ წელს თქვენ დიდ ხეირს ვერ მოგიტანთ, ამიტომ გადადითქმედებაზე დაგიფასდებათ მომავალ წელს მუშაობა, შრომა, აქტივობა. Გართობა, რაც შეეხება გართობას, გართობა ნაკლებად. Gartoba საერთოდ ზოგადად ნაკლებად დაუთმეთ დრო და მეტი დრო დაუთმეთ უფრო მეტად შემოქმედებით უნარიანობას, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. Აი ეს გამოიღებს ნაყოფს, გამარჯვება. Გამარჯვების არგანი ამოვიდა, თქვენი კმაყოფილება და ამავე დროს გაგიმართლებთ პირად ურთიერთობაშიც, ნახეთ, ესეც ამოვიდა. Როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის შვენიერი ინფორმაცია, ეხლა კი უნდა შევაჯამოთ ეს ჩვენი გაშლა. აქედან შემიძლია ამოვიღო ეს არის შესანიშნავი არგანები, როგორც პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ასევე კარიერასთან დაკავშირებით. შემიძლია გითხრათ, რომ მომავალი წელი არის ცვლილებების, კარგი ცვლილებების პერიოდი. Თქვენთვის შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არგანი და შეინახოთ თქვენს მობილურებში, სადღაც სიღრმეში, რომ თქვენ თვითონაც არ ნახოთ. Უბრალოდ ერთხელ შეხედეთ, სანამ შეინახავთ, აი რაღაცა ჩაუღრმავდით, გაშიფრეთ, რა ხატია თითოეულ არკანზე, ხო? Და შემდეგ შეინახეთ, ისე რომ სხვა დროს აღარ შეხედოთ. აი ეს პროგრამა იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. ეს რაც რეზონირდება დროთა განმავლობაში ეს ინფორმაცია, გთხოვთ მომწერეთ, თქვენი აზრი მაინტერესებს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ თითოეული თქვენი ლაიქი, ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, რომ მადლიერება გამოხატოთ ასეთ შვენიერ ინფორმაციის საპასუხოდ ტაროს მიმართ. თქვენი მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, რომ იმუშაოს ზუსტად და ესეთნაირად, ძალიან ისე პოზიტიურად. Და რა თქმა უნდა, თქვენი მოწონება ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც სამოტივაციოდ, რომ ყოველდღიურად თქვენთვის ვისაუბრო და საჯაროდ ტარო გაგიშალოთ და მოგაწოდოთ ინფორმაციები. Და ტაროს არხის წარმატებისთვისაც, რა თქმა უნდა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. 343 და მირეკეთ ამ მესიჯეთ და თქვა დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით. გეცოდინებათ ამ ინფორმაციით, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, რა სიტუაციაში, როგორ გახვიდეთ თუ დაარჩეთ და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ყველასთვის და სრულიად საქართველოსთვის მშვიდობის წელი ყოფილიყოს, წარმატებისა და სიუხვის, გამრავლების წელი ყოფილიყოს. Ჩვენთვის, ყველასთვის, ყველა ოჯახისთვის, მომავალ შეხვედრამდე.